კიდევ ერთხელ დიდი სიამოვნებით მოგესალმებით, ძვირფას ძალემაყურებლებო, ვინც ახლა შემოგვიერთდით. ძალიან კარგ დროს გააკეთეთ. ძალიან კარგ დროს მოხდა ეს ყველაფერი, რადგან თქვენი ყურადღება კიდევ ერთ სასიკეთო და ძალიან მნიშვნელოვან საღამოზე უნდა გავამახვილოთ. ქართველი სასიამოვნო ბუნებრივია, ქართველი ხელოვანები კიდევ ერთხელ ერთიანდებიან ქველმოქმედებისთვის, ამჯერად თანადგომა და დახმარება ჩვენთვის კარგად ნაცნობ მომღერალს ანსამბლ 75 სოლის უჩა კორძაიას სჭირდება კონცერტი, რომელიც 11 მაის კლუბ ზაზანოვაში გამართება, მასში არაერთი ცნობილი მუსიკოსი მიიღებს მონაწილეობას. დღეს კი ჩვენი სტუმრები არიან ამ საღამოს ორგანიზატორები და მონაწილეები, მარინა სალუქვაძე, დიდი მადლობა მობრძანებისთვის, მომღერალი მაია ბარათაშვილი და რა თქმა უნდა ზაზა მარჯანიშვილი. გამარჯობა. როგორ ვხსნადებით? მადლობთ. დილამშვიდობის, რომ ჩვენთან ერთად ხართ, ესე ასრიანად. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ, ესე ასრიანად. პირველ რიგში უნდა ვუთხრათ მაყურებელს ჩვენ თქვით, მაგრამ ცოტა რომ განვავრცოთ, რისთვის ერთიანდებით ამჯერად? გარდა იმისა, რომ ძალიან სასიამოვნო საღამო ელის მაყურებელს, როგორც ტრადიციულად ზაზანოვაში, ამჯერად კიდე სხვა ამბავი გვაერთიანებს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. ცხადია, ყველანი ერთად ერთიანდებით ჩვენი უჩას გამო. Ეთით, როდესაც გავიგეთ, რომ უჩას აქვს პრობლემა გასაჭირი, პირველად ზურა ლოლაძის ინიციატივით ყველანი შეიკრიბენ ივენთ ჰოლში, იყო დიდი საქველმოქმედო საღამო, დიდი მადლობა ზურას ამის გამო, სადაც ზაზა, მაია იღებდნენ მონაწილეობას სხვა არაჩვეულებრივ მუსიკოსებთან ერთად. Да, ახლა ჩვენც გვინდა, რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ და ეს არაჩვეულებრივი მუსიკოსები ერთიანდებიან, ვინაიდან ჩვენ ეს ერთობით უნდა დავამარცხოთ ის გასაჭირი, რაც დღეს უჩას აქვს. ძალიან გვიყვარს უჩა მის, რა ვიცი, მის შემოქმედებაზე გავიზარდეთ, უსაყვარლესი, უკეთილშობილესი ადამიანია და ახლა შეიძლება გვიყურებს კიდევაც და უჩა ძალიან ძალიან გვიყვარხარ და ჩვენ შენ გვერდზე ვართ ყველა ერთად. Და გარდა თქვა მონაწილეებისა, ვინც ზაზანოვაში იკრიბება, ვინც უკვე ვიცით. აი ეს მინდოდა მე კითხა, რომ ძალიან სასიამოვნოა ის, რომ კულტურის სფეროს წარმომადგენლები უერთდებიან ამ ყველაფერზე, კონკრეტულად ვინ გამოთქვა? აი ახლავე გეტყვით, გარდა იმისა, ამაზე უკვე ზაზა ისაუბრებს, გარდა იმისა, ვინც უკვე ვიცით მონაწილეობს, მე სოციალური ქსელის მეშვეობით ვნახე, რომ ძალიან ბევრმა მუსიკოსმა მოდით მას ვიხმარ ინტერნეტ სლენგს, რომ დააშეარა ეს ღონიზიება თავის კედელზე და ყველას მოუწოდეთ, რომ შემოგვიერთდით, ვინაიდან თითეულის ხმა და თითეულის წვლილი არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ საქმეში. იმიტომ რომ ყველა ჩვენი მეგობარია და ყველას პირადად ვერ აი ყველას გვინდა მივმართოთ, რომ მოდით შემოგვიერთდით. Да, цхадия мақуреболс минда моуцодо, რომ უჩას დღეს ჩვენი დახმარება ჭირდება და მოდით ყველა ერთად ვიყოთ. Да, უკვე შემადგენლობა იმ მუსიკოსებისა თუ შეგვიძლია, რომ ვთქვათ, ვინ მიიღებს მონაწილეობას ამ სამსაი? ეცით, საათობრივად იზრდება და ძალიან მეჭირს ამის თქმა, იმიტომ რომ შეიძლება ერთი კონცერტი და ერთი დღე არც იყოს, ესეც ვთქვათ. ეცით, ღმერთმა ქნას, რომ ესე იყოს რა, ძალიან კარგი იქნება და თუ ერთ კვირეულ მარათონს გავაკეთებდით რა, თუ მოგცემს ამას ჩვენი ხალხი და ჩვენი ერთობა, ჩვენი ერთობის ხარისხი რა. მაგრამ მე მაინც არ შემეძლია არაღნიშნო, რომ პირველი გამოხმაურება იყო ცხილაძეების რომა და თემურის და თემურ ყვითელაშვილის რა, რომლებიც რაღაც რამდენია საჭირო და რასაც უნდა იმას გავაკეთებ და აი მაშინ ვიგრძენი, რომ რაღაცა ეს შემორჩენილი არის რა, კიდე აი ეს მეგობრობა ეს საბედნიეროდ ბევრი არიან. ხო და ისე ვარ გახარებული, ხა ჩვენ თუ დაგვიკვირდებით, გვაქვს რაღაც ერთნაირი მაისური და მაისურს უკან დავაწერეთ ასეთი რამ, დაიბრუნეთ თბილისი. რაც აბსოლუტურად არნიშნავს კლასიფიცირებას დაბადების ადგილის გამო. იმიტომ თუნდაც იმიტომ რომ ჩემი საყვარელი თბილისელები სამი რო ჩამოთვალა, მაგალითად ნიაზდია სამიძე, ფიროსმანი და გურამჩეულიშვილი არც ერთი თბილისში დაბადებული არ იყო რა. ხო და
მაგრამ მაშინ აი ეს 30-40 წლის წინ ურთიერთობა, ერთობა და რაღაც ეგეთი პრობლემები ადვილად გვარდებოდა რა, მიუხედავად ტექნოლოგიების არქონისა და ეცეთ თუნდაც უჩა არის ქუთაისური წარმოშობის საოცარი თბილისელი, რომელსაც მე პირადად ძალიან ბევრი რამ მასწავლა ტელეეკრანიდან და მოგვიანებით კიდე თავისი თანამდებობის სანიმუშოს აქციელით და თავის კაცობის სანიმუშოს აქციელით რა და რა ვიცი, უნდა გავაკეთოთ რა, უნდა დავიბრუნოთ თბილისი, დავიბრუნოთ ის სწორი კულტურული ხარისხი ურთიერთობებისა, რომელიც ჩვენ ამ ბოლო დროს ძალიან გვაკლია რა. ბუნებრივია, ქველმოქმედება ძალიან მნიშვნელოვანია და აუცილებელიც კი, რომ დავანახოთ იმ ადამიანებს ჩვენი თანადგომა, ვისაც ეს ყველაფერი ძალიან სჭირდება. ამიტომ მე, როგორც ჩვეულებრივი მოქალაქე და ჩვეულებრივი მსმენელი, ვისურვებდი, რომ მსგავსი საღამოები პერმანენტულად გაკეთდეს და რაც შეიძლება დიდი დოზი და თუ ამ ყველაფერსაც ჩაუყრით თქვენ, მაგრამ ხო, საფუძველს თუნდაც რომ ყოველ კვირეულად ზაზანოვაში ამ ტიპის ღონისძიებები მოეწყოს, იქნება ძალიან მაგარი. ამას ვაკეთებთ. ძალიან ხშირად გვაქვს მსგავსი ღონისძიებები და ხა ჩვენ სამნი ვართ ერთი ოჯახი და ყოველთვის, როდესაც ჩვენთან არის საქველმოქმედო საღამო და მართლა ხშირი არის მსგავსი საღამოები, ხა ჩვენ ვერთიანდებით მაია. ა იმიტომ არ ჩამოვთვალე მე მაია, მართლა ოჯახი არის და უკვე მოცემულობად არის, ხო, რომ სადაც ხარჯიკ უნდა იყოს აუცილებლად. ხო მაია, ხო მაია არის უცხეულის ნაწილი ჩვენ. თქვენთვის ამდენად მნიშვნელოვანია ქალბატონ მაია აი ასეთი ტიპის ღონისძიებაში მონაწილეობა? ძალიან მნიშვნელოვანია არა მარტო ჩვენთვის, არამედ თითოეული ქართველისთვის, იმიტომ რომ როდესაც ღმერთი ადამიანზე რაღაცა განსაცდელს უშვებს, ეს გულისხმობს არა მარტო იმ ადამიანის მობილიზებას და რაღაცა მიმართულებით უფრო ინტენსიურად გამოხედვას და გარკვეული აქციების და ქმედების ვთქვათ განხორციელებას, არამედ სხვა ადამიანების მონაწილეობასაც. ფაქტიურად ესეთი განსაცდელი გარკვეულ ადამიანზე მოვლენილი, მით უმეტეს ჩვენთვის ესეთი საყვარელი ადამიანისთვის, ჩვენს სხვა ადამიანებისაგან გარკვეული ენერგიის, დროის და ყურადღების გაღებას ნიშნავს. ეს საოცრება, როდესაც ადამიანები ერთიანდებიან ერთი მიზნით. ხო, ღმერთმა თქვა, რომ იქ სადაც ორი ადამიანი და ორზე მეტია, ჩემი სახელიც იქ არის და ამაზე მეტი, ეს ლოცვაზე თქვა, მაგრამ ლოცვა არ არის, როდესაც ადამიანს არ მინდა ახლა ეს სიტყვა ვიხმარო, იმიტომ რომ ეს უბრალოდ რაღაცა მინიშნება, თქვა, მე ესე ვხედავ. ეს არის რაღაცა განსაცდელი დროებითი უჩასთან და რომელმაც უნდა მოიცვას კიდევ ძალიან ბევრი ადამიანი და ბევრ ადამიანს უნდა გააკეთებინოს სიკეთე, რაც ისევ და ისევ ჩვენ გამოგვადგება. მომავალში ასე რომ მე ზაზანოვას, ზაზა და მარინას მთელი გულით და სულით ძალიან დიდ მადლობას უხდი, იმიტომ რომ ყოველთვის, როდესაც სრულად უცხო, თუნდაც სრულად უცხო ადამიანი, ხა უჩა გორძაია, მუსიკოსია და ჩვენ ვიცნობთ მას დიდი ხანია და არა მარტო ჩვენ მთელი თბილისი, საქართველო, აი თუნდაც სრულად უცხო ადამიანი, რომელსაც არ იცნობენ და უშვაც და ვიღაც გაჭირვებული ადამიანი მიდის და სთხოვს, რომ აი ესეთი სიტუაცია, ვთქვა, ძალიან ბევრჯერ მოწყობილა ზაზანოვაში ბავშვებისთვის საღამოები და საკმაოდ წარმატებით, ძალიან ბევრი. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრია ესეთი ადამიანი და არანაირი რესურსი არ ყოფნის სამწუხაროდ იმას, რომ ეს პრობლემა აღარ იდგეს და მატერიალური მხარე ყველასთან მოგვარებული იყოს. უბრალოდ ამ შემთხვევაში საქმე ეხება ისეთ ადამიანს, ვისაც ყველა იცნობს, გაცილებით უფრო მეტი ადამიანი, ვიდრე ვთქვა სხვა შემთხვევებში და შესაბამისად მნიშვნელოვანი და რა არის მთავარი. ის არა რომ ვთქვა ჩვენს პატარა სივრცეში, ამიტომ და ჩვენ სხვანაირად არ შეგვიძლია და ეს არის ჩვენი მოვალეობა. მნიშვნელოვანი და მთავარი არის, რომ მხოლოდ ჭირმა არ გაგვეერთიანოს. ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენ ქვეყანაში არის პრობლემა. არის გათითოკაცება, არის დაპირისპირება, არის შური, ღვარძლი, ბოღმა, რა ვიცი, ძალიან ცუდი პროცესები არის და იქნებ დავამთავროთ ეს ეტაპი, გავერთიანდეთ, აი ეს ერთობა ვანახოთ, რასაც ჩვენს პატარა ადგილას ყოველ დღე და ყოველ წუთს ვცდილობთ, რომ ხალხს ვანახოთ ეს ერთობა. იქნება მოგვაძოთ, ეგება ხალხო, დავანებოთ ამ კინკლაობას და უაზრობას თავი, იმიტომ რომ ძალიან პატარაა ჩვენი ქვეყანა და ვერავინ ვერ უშველის, ვერც პოლიტიკოსი უშველის ამას და ვერც გარედან ჩარეული ძალა. ჩვენ თვითონ, ჩვენ უნდა ვნახოთ ეს ძალა და ჩვენ უნდა გქონდეთ ეს შეგნება, რომ დავანებოთ ჩხუბს და უბედურებას თავი. განსაცდელი არის და მოდით გავერთიანდეთ. მართალი ხო, მაპატიო, რომ გაწყვეტენ. მე ვფიქრობ, რომ ქვეყნის ხარისხი არის პირდაპირ პროპორციული მოქალაქის ხარისხს.
ხარისხისა და არა მთავრობის ხარისხისა. ჩვენ უნდა ვიყოთ რა ხარისხიანები და მაგ შემთხვევაში მთავრობაც ხარისხიანი იქნება, ცხოვრებაც ხარისხიანი იქნება და ასეთი პრობლემები არ გვექნება, რომ ჩვენ ყოველ წუთს ის ვთქვათ, რეკლამა გავუკეთოთ, სამწუხაროდ გამოგდის რეკლამა საკუთარი თავზე, რომ რაღაც რაღაცას ვაკეთებთ. ეს უნდა იყოს ჩვეულებრივი მოვლენა. ბატონო ზაზა, ერთ რამეს ვიტყვი კიდე, მინდა ძალიან კონფლიქტი ავიშო, რომ შემდგომში მოსალოდნელი კონფლიქტი მუსიკოსებთან და მათ საყურებლებოთ მინდა ვთქვა, რომ ზაზანოვაში მოგვაკითხეთ, ვისაც გინდათ გამოსვლა და ჩვენ თქვენთან ვართ და თქვენც იყავით ჩვენთან. ბატონო ზაზა, ქალბატონო მაია, მე ვერ გაგიშვით. მატერიალური მხარის გარდა ეს მუსიკა არის მე მგონი ნამდვილი წამალი ხო, რომელიც გავიწყებს ყველა პრობლემას და გიყოლიებს როგორც 400-ზეც არ უნდა იყოს. ამიტომ უნდა გთხოვოთ, რომ გადაინაცვლოთ და თქვენი მთავარი იარაღი კიდევ ერთხელ ყველა პრობლემასთან საბრძოლველად გამოიყენოთ. მაყურებელსაც ვეტყვით, რომ პარასკევია დღეს და ამაზე კარგ დასასრულს ჩვენი გადაცემის ვერ მოვიფიქრებდით უბრალოდ. მიბრძანდით თქვენ ამასობაში ინსტრუმენტთან და ქალბატონო მაია, ჩვენ მაყურებელს შევახსენოთ კიდევ ერთხელ. კიდევ ხო შევახსენოთ მაყურებელს. თარიღი, დრო კი ბატონო. 11 მაის ზაზანოვაში ეს არის რევაზ ლაღიძის 2 ნომერი 8 საათზე ვიკრიბებით და მე რა მიხარია რომ ძალიან ბევრი ადამიანი რეკავს, ძალიან ბევრი სურველი არის რომ დაესწროს. თან ბილეთის საფასური არ არის ძვირი, ეს არის 10 ლარი. ცხადია, ვისაც რამდენი შეუძლია. თავარია რომ ვთქვათ რაღაც გარკვეულ ეტაპზე ჩვენ უჩას სამკურნალო თანხა მივაწოდოთ. დიდი მადლობა. მე იმედი მაქვს რომ წარმატებით დასრულდება თქვენი ეს ინიციატივა. გულშემატკივრობთ ძალიან და უკვე გადავინაცვლოთ ჩვენი პატარა სცენისკენ ჩვენ გემშვიდობებით ორ შაბათს რვის ნახევრამდე საუკეთესო სურვილებით კარგად დაისვენეთ შაბათ კვირას. მადლობა რომ გვიყურებთ. Can buy me love, can buy me love, can buy me love. I'll buy you diamond ring, my friend, if it makes you feel alright. I'll get you anything, my friend, if it makes you feel alright. Though I don't care too much for money can't buy me love. I gave you what I've got to give if you say you love me too. I may not have a lot to give, but what I've got I'll give to you. Though I don't care too much for money can't buy me love. Can buy me love, can buy me love, can buy me love. Do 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 can buy me love, can buy me love.